თან მაქვს წამოგებული ეს საშუალება ნებისმიერ ადამიანს ეხლა რო გახვიდეთ დაწყებული, რავი, ძალიან მცირე ასაკიდან ნებისმიერი ასაკის ადამიანს შეუძლია შეიძინოს და გამოიყენოს და გამოიყენებ თქვენ ჩემთვის დაახლოებით აი ესეთი ისა აქვს, რა ქვია, ეფექტი აქვს. შესაბამისად შეიძლება რომ ბატონო ეს არ გამოიყენოს. წიწაკის სპრეი არ კი ბატონო, წიწაკის სპრეის არ გამოვიყენებთ. შესაბამისად, ანუ აღნიშნული იარაღი ეს ხუმრობის გარეშე ვიტყოდი, რომ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია, მათ შორის ბავშვებსაც, რომ მაღაზიაში იყიდოს და გამოიყენოს და არანაირი, ასე ვთქვათ, კონტროლი და რეგულაცია ამ საშუალებასთან მიმართებაში დღეს არ მოქმედებს. შესაბამისად, არის იმის რისკი, რომ დააზიანონ ერთმანეთი, საკუთარი თავი დაიზიანოს. გარდა ამისა, ჩვენ არაერთი შეტყობინება მქონია სკოლებიდან, როდესაც ბავშვები იყენებენ ერთმანეთის წინააღმდეგ და აზიანებენ. ასევე თუ ჩავხედავთ ანოტაციას თითოეული ელექტროშოკური მოწყობილობის, განსაკუთრებით იმ ადამიანების წინააღმდეგ, ვისაც აქვს გარკვეული პრობლემები ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, შეიძლება ამ საშუალების გამოყენება საერთოდ საფრთხის შემცველიც კი იყოს.